მშვიდობის თქვენ უყურებთ გადაცემა hashtags დღევანდელ გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და გაგაცნობთ დღევანდელ hashtags. დღეს პარლამენტში ორი საკითხი განიხილებოდა, უბრალოდ მეტი საკითხი განიხილებოდა, მაგრამ ჩვენს ინტერესის სფეროში ორი საკითხი მოექცა. ეს იყო სასამართლოებში მოსამართლეების უვადოდ გამწესება უზენაეს ინსტანციაში და ნიკა მელიასთვის მანდატის შეჩერების შესახებ. თუმცა პარლამენტში გაურკვეველი ნივთიერების გაშვების შემდეგ პარლამენტის მუშაობა შეფერხდა. მომხდარზე პასუხისმგებლობა მოძრაობა სირცხვილია მაიღო. პაატა ზაქარიაშვილი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს მიმოვიხილავთ სწორედ მასთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი მალხაზ ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი იქნება. დღეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორთა ნაწილმა განცხადება გაავრცელა და ხელისუფლებას პოლიტპატიმრების განთავისუფლებისკენ და ასევე პროპორციული საარჩევნო სისტემის შემოღებისკენ მოუწოდა. Принципში დღეისათვის ეს საკვა ორი მთავარი ჰეშტეგი გადაცემის ბოლოს შემოგთავაზებთ გიორგი ხომერიკის ვიდეოს ჰეშტეგის გრაფიკოს მემონტაჟე რადიო თავისუფლებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის გამარჯვებული გახდა პროექტის ფარგლებში კორუფციის წინააღმდეგ მიმართული მოკლემეტრაჟიანი სამწუთიანი ფილმები უნდა მომზადებულიყო სწორედ გიორგი ხომერიკის ანიმაციას ნახავს ჩვენი მაყურებელი რომელიც ძალიან აქტუალურ თემას ეხება ბუნებრივია ახლა კი ჩვენ შეგვიძლია შევეხმაროთ უკვე პაატა ზაქარიაშვილს ჩვენ ხედავთ რომ ბატონი პაატა უკვე არის ხაზზე საღამშვიდობის ბატონო პაატა მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ყველა აქტუალური თემის დროს თქვენ არასდროს არ გვეუბნებით უარს, რომ იყოთ hashtag-ის სტუმარი. დღესაც პრინციპში ასეთი დღე იყო. პრინციპული კენჭის ხრა რაღაც ასე შეფასდა დღევანდელი დღე. თქვენ როგორ შეფასებას გაუკეთებთ იმ კენჭის ხრას, რომელიც ცულ ცოტა ხნის წინ ვიხილეთ პარლამენტში და გადაჭარბებული არ იქნება ალბათ თუ ვიტყვით, რომ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო დღეს ქართულმა ოცნებამ ისტორიული არჩევანი გააკეთა, იმიტომ რომ ეს ადამიანები უადოდ განწესდნენ მოსამართლეებად. თქვენ უნდა ისტორიულია მრავალი ფაქტორის გამო პირველი შემით რომ ეს მოსამართლეები ყოლა უმადოდ არიან ანუ ჩაივლის რამოდენიმე პოლიტიკური სეზონი რამოდენიმე პარტია გამარჯვებს და დამარცხდება პარლამენტებში ყოველას დაავიწყდება ვინ აირჩიეს ეს ხალხი და ეს ხალხი მუდმივად იქნებიან სასამართლოში თავიდან ემაჩნია ხმე არა ვარ იურისტი მე უფრო პოლიტიკოთ უყურებ მაგრამ ასეთი პატარა სახელმწიფოს როგორ საქართველოა მე არ მიმაჩნია სწორად რომ ასეთ სახელმწიფოში უბადოდ იყოს არჩეული მოსამართლეების სხვა სისტემა ჯობია მაგრამ საფწუხაროდ ეს მოხდა ეს ისტორიული ფენომენია მოვლენა და თანაც ამას მეორე ისტორიული მოვლენა ემატება ის რომ პრაქტიკულად დღევანდელმა პარლამენტმა ხმამისა წარსულს და არ მომავალს ეს რა თქმა უნდა დამკრებელი იმიტომ რომ ის ხალხი ვინც ემსახურებოდა ხელისუფლებას და სად არ ნამობდი კეთებდნენ ბატონო, ჩვენ დღეს თელღის განმავლობაში ამ პროცესებს ვაკვირდებოდით. მაგალითად, მოსამართლე, რომელიც არ დაამტკიცეს შოთა გეწაძე, არის ის მოსამართლე, ვისაც უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ აქვს გადაწყვეტილება მიღებული თავის დროზე დანარჩენები, ხო, რომელთანაც კითხვები შეიძლება ჰქონოდა სამოქალაქო საზოგადოებას, გამწესდნენ უვადო მოსამართლეებად. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ პრინციპში არც მიუკერძოების დარღვევა არ იქნება ეს ჟურნალისტის მხრიდან, რომ ინა ხელისუფლების დროს არსებული ცუდი სასამართლო სისტემა შეგვიძლია თუ არა ვთქვათ რომ გადმოიბარა ქართულმა ოცნებამ ხო მიკერძოებულ არსმე არ თქვენაა გამის განსტარტ ქობდე დაბანაერი იმიტომ რომ ეს ჩვენებრივ ჩვენ ვჟელობთ იმიტომ მე კენჭს და ჩატარდა უკვე და აბსოლუტურად ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე რაც ჩვენ გვეხება უშუალოდ ჩვენ დროს მოსამართლეები ჩვენ გაგოსამართლები რაღაც ხო ჩვენ გულისხმობთ საზოგადოებას ვიღაცას მოუწევს ამ მოსამართლეების მოსახურების მიღება ამიტომ რა თქმა უნდა უნდა იყოს გულაქტილები გულისხმობები საზოგადოების წინაშე იმიტომ რომ ამით სახელმწიფო არ იხურება არ თავდება ისტორია გრძელდება მოდის არჩევნები და შესაბამისად საზოგადოებას აქვს საშუალება თავისი პოზიცია დააფიქსოს უკვე არჩევნების დროს ეხლა გეცანზე რატომ არ აიჩიეს მეცასე გეთახმებით ეს მოსაზრება ვიდრე კიცებულება მაგრამ კიდევ ალანია ქალბატონი რომელიც ასე გარაიჩიეს ხო მაგრამ მე თქვი აქ უკმაოდ გათამაშებას ხომ დაკრის სპექტაკლი რომელიც დაიწყო რომელიც რეალიზაცია დაიწყო 14 ნოემბერს თურქეთში დაიწერა პიესა უკვე დიდი ხანია როგორც ჩანს და ეს თარდა გაიხსნა ხოლმე 14 ნოემბერს ეს სპექტაკლი გრძელდება ფარსი მოგესალმებით დრამატურგის ესეთი ფორმალი ფარსი გრძელდება როცა ვითომ დემოკრატია თამაშობს ვითომ დემოკრატია მოქმედებს ამას ყველაფერი ეს არის თეთრი ზაფით ნაკერი ცა განაწილებული მოდი ვიღაცა თავაკდოთ იქაური ხელისუფლები და რაც არ დაგვაბრალონ რაღაცა
და აკეთებენ ალანიას ნაირ ადამიანებს და უდიპლომო თქვათას ეს საფუძვები კიდე შეიძლება სასამართლოს საქმეში მოექცნენ. ამიტომ საქმე უნდა არის სპექტაკლი, რომელსაც ჩვენ უნდა რა თქმა უნდა უპასუხოთ არჩევნებზე ჩემი აზრით, საზოგადოება უნდა კაფეს გამოკვეთოს თავის პოზიციას, მას მიუღებელია ყველაფერი, ეს ისინი ამას ხედავენ, კითხულობენ, ამურჩევლია მას ყველაფერი და შესაბამისად განწყობას დებულობენ არჩევნების დღეს. ბატონო პაატა, აი ამ სადაო სახელების და გვარების დამტკიცებით ხომ არ გარისკა ქართულმა ოცნებამ თქვენ როგორ შეფასებას მიცემთ? თვით უფრო როცა პროპორციულის დაპირების ჩაგდების შემდეგ მოსახლეობაში რაღაც გარკვეულწილად დაკარგა ნდობა ქართულმა ოცნებამ, როგორ გაგრძელდება მისი პარტიული ცხოვრება, როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა ეს რისკის შემცველი დღევანდელი გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, ზამპრეცეპოლის კითხვა ქართულსება სხვაფერად რჩენია. მან ხოცი უნდა იარო მორჩა მათი ნებისმიერი უკან დახე უკან ნაბიჯის გადადგმა, ეს იქნება მარსკის ტოლფასი კი არა, კატასტროფის ტოლფასი. ამიტომ ნებისმიერი მოქმედება მაწინააღმდეგ მუშაობს, მაგრამ მათ მიაჩნიათ, რომ ძალის დემონსტრირება, კუნთების თამაში უფრო მომგებიანია, თუ ეს კარგად რო აკეთებს იმ სიტუაციას, ანუ მათ აქვს არჩევანი ცუცა და უყვარეს შორის, ისინი ჩემი ცუცს და მიდიან არჩევნების წაკას. სხვა გზა არ აქვს, უკვე დრო აიძულებს მათ, რომ ესე მოხდეს. ანუ დრო მათ სასარგებლოდ არ მუშაობს, ნებისმიერ შემთხვევაში მათ ეს განაცხადება უნდა მიიღონ. შესაბამისად ისინი ღებულობენ იმ განაცხადებას, რომ ცოტა მიჩაულები არიან. ანუ თავხედურად უტიეთარად შეეწინააღმდეგონ საზოგადოებაში არსებულ განწყობებს და თა იმიციან, რომ თუ გაითვალისწინებენ განწყობებს, უარეს იქნება მათთვის, ჩაეთვლებათ მარცხად. შესაბამისად აი ეს მოცემულობა და ისინი მიდიან თავისი კატასტროფისაკენ, ოღონდ სხვა გზად რჩენია. ადამიანი რისკში გადავარდება, უკვე დროს არ შეულობა, რამდენი წუთში დაინახება სკერს, ასე რომ ისინი უკვე სკერისკენ მიემართებიან. რა დროს იგებენ ახლა ბატონო პაატა? რა დროს იგებენ ისინი? აი დროს საიდან სადამდე? არჩევნებამდე. არჩევნები ახლა ნებისმიერ შემთხვევაში როგორც ჩანს, მანდატები არჩევნები არ იქნება, იმიტომ რომ კონსტიტუცია ესე არის უკვე განსაზღვრული, რომ ძალიან ძნელია მანდატები არჩევნების დადგენა, ის კი და ბიუჯეტი ჩავარდნას კი დარიზლება მანდატები არჩევნებს, ძალიან რთული პროცედურებია გასავლელი, რომ თუნდაც მე მგონი მანდატები არჩევნების დანიშნა მათ ეს გაუჭირდება ძალიან, არც ოპოზიციას არ უნდა წყდეს მანდატები არჩევნები, ჯობია მოემზადონ თავის დროზე ოქტომბრისთვის, 20 წელს ოქტომბრისთვის. ამიტომ მე მგონი რომ თუ რომ რაღაც უხეშეცობას აღარ დაუშვებს ქართული ოცნება, მათ უნდათ რომ რაღაცნაირად მეტად მომგებიან სიტუაციაში აღმოჩნდნენ. ერთადერთი დარჩათ ახლა მათ როგორმე თავი დაეძრონ აი ამ საარჩევნო პროცედურს, საარჩევნო კანონმდებლობის მიღებიდან. ახლა თვითონ დათანხმდნენ ოპოზიციას, რომ რეგიონალური სიებით გავიდნენ, მაგრამ მე მგონი ამასა ჩააგდებენ რაღაც ფორმით, უპოვიან ოპოზიციას რაღაც მინუსებს, რაღაც ისე არ მოიქეცით, ისეთი იმდენი ადამიანი არ გამოხვედით მიტინგებს, რაღაც მოიგონები რაღაცას და მე მგონი რომ მაინც შეინარჩუნებენ თავიანთ შერეულ სისტემას, იმიტომ რომ ერთადერთი გამოსავალს ისინი ახედავენ ამაში, რომ 3-4 პარტია გამიდეს და პარტნიორად ყავდეთ ისევ და ისევ მათი საყვანელი ნაციონალური მოძრაობა და ევროპულ საქართველოს, რათა სულ მათზე ილაპარაკონ. ბატონობა ის არის რომ დიახ ბატონო ბატა, ჩვენ როცა საუბრობთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, ხშირად ვახსენებთ ხოლმე ორ ფაქტორს. ერთი არის ნიჰილიზმი, რომელიც არის მოქალაქეებში, და მეორე უკიდურესი პოლიტიკური პოლარიზება. ჩვენ ხედავთ სახელმწიფო უწყებების მხრიდან და ინსტიტუტების მხრიდან რაღაცნაირად ამ ნიჰილიზმის გრძნობის არსებობის ხელშეწყობას. აი, გუშინდელი პრეზიდენტის განცხადება რო შევაფასოთ, რომ არც ჯარი ყავს, არც ეკონომიკა გვაქვს, არც არასდროს გვექნება და არც ღინო არ მოსწონს, როგორც აღმოჩნდა ქალაქთან პრეზიდენტს. თუმცა ეს რაღაც მიიჩქმალა, ეს განცხადება იმდენად მყირალა იყო მანამდე, რაც თქო. ჩვენს მეგობარს ღვინის შეურაცხყოფა ძალიან ეწყინა ერთ-ერთს. აი ეს ხელშეწყობა, აი ამ ნიჰილიზმის დათესვის საზოგადოებაში რას ემსახურება ხელისუფლების მხრიდან? რა თქმა უნდა, ახლა ცოტა მომრჩეველი მივიდეს არჩევნების დღეს. ზან ცხადია, იმიტომ რომ როცა არ აკავს, როცა არ ახარ პოპულარული, შეიძლება ამოცანაა, რომ შენი მოწინააღმდეგე არ მივიდეს არჩევნებზე. და მიიყვან არჩევნებზე ხო შენი აქტივი. ვინ შენ ხარ? ამიტომ ახლა რომ მიმდინარეობს აღრიცხვა სადარბაზოებში, ბინებში, ქუჩებში, ვინ არის კაფეოთ გამოკვეთილი ქართული ოცნების მომხრე. ანუ ბუნებრივია ესე ხელშეუწყობენ, რომ ადამიანი არჩევნება ცოტა ადამიანი მივიდეს არჩევნებზე, როცა ცოტა მიდის ხო აქტივი. შესაძლოა მოსახლეობაში უნდა შეიმუშაოს რა განსა რო უინტერესო არჩევნები ეს მშოვანი არაა და ხალხი და დატოვონ სახში, ეს არის რა თქმა უნდა მთავარი ამოცანა.
რა შეიძლება პრეზიდენტის განცხადებას ეს ყველაზე სუსტი განცხადებები იყო იმ თელ კასკადში რაც მას გაუკეთებია იმიტომ რომ ის გარდა წინდაუხედავი განცხადებებისა ის მოქმედებს წინდაუხედავად ეს იყო პირველი შეთქმული ყველაზე დიდი მძიმე შედეგი რაც მისი მოქმედებები და ჯერჯერობით არსებობს იმედი ამაზე უარესი აღარ იქნება ეს არის შეწყალების ამ ფორმით განხორციელებას განახორციელა რა ცოტა ხნის უკან და შედეგ შეჩერება შეწყალების პროცედურების ეს ყოლა დაუშვებელია გამოგნებელია შეიძლება ეს ერთი და მეორე როცა გარეჯის თემა ასე უადგილოს უდროდროს წინ წამოწია და ორ სტატიკულ სახელმწიფოებში სახელმწიფო შორის დაძაბულობა შემოეტანა ეს არის მოქმედებებია რაც კიდევ უფრო უარესია განცხადება რა თქმა უნდა მიუღებელია გუშინელი განცხადება ყოლად დაუშვებელია როცა მიწმედეს ხარ სახელმწიფოს მეტალური და მთავარსარდალი ჯარზე ესე არ უნდა ლაპარაკოთ თუმცა ჯარზე არ ფიქრობდა მაშინ ფიქრობდა განათლებაზე და აშკარად უფრო ვერ ჩამოაყალიბა აზრი მე არ მიდების გამართლება ყოვნების შემთხვევაში როცა არ მთავარსარდალი და პრინციპში საკამათო არის. წამოწდენა არისო ასე შეფასდა გუშინ პრეზიდენტის განცხადება, ანუ ეს მიზან მიმართულად გაკეთდა ეს განცხადებაო, ანუ პრინციპში თქვენ მოსაზრება ამასთან დაკავშირებით უკვე თქვით, წამოწდენა იყო თუ არა. მე არ ვიცავ მას, მე მის მიმართ ძალიან მიუღესა, ჩემს მიუღებელებს მოქმედებს საერთოდ მაჩნია რომ ყველაზე სუსტი პრეზიდენტი ყავს საერთოდ, მაგრამ ჩემი აზრით იქ აშკარად განცხადება უნდა საუბარო და რაღაცნაირად ჯარი ახსენდა და კარგი ბატონო პატა ისე უნდა მიუბრუნდე მოსამართლეების ამბავს დღეს ირაკლი კობახიძემ ესეთი რაღაცა თქვა რომ ჩვენი წავიკითხა თუ შეიძლება ჩვენი ამოცანა იყო სათანადო რაოდენობით შევსება უზენაესი სასამართლოსი ეს იყო მნიშვნელოვანი ამოცანა და ფიქრობთ რომ ამოცანის შესაბამისად პარლამენტმა აბსოლუტურად სწორად იმოქმედაო და აი ამ განცხადებასთან ერთად ისინი მუდმივად თავიანთ გადაწყვეტილებებს იმითი ამართლებენ რომ ეს არის საჭირო იმისთვის რომ არ ჩამოიშალოს სახელმწიფო სტრუქტურები და მისი მართული მუშაობისთვის სკენ არის მიმართული ყველა გადაწყვეტილება, რასაც იღებს პარლამენტი. რამდენად არის გამართლებული ეს არგუმენტი და დღეს მაგალითად შესაძლებელი იყო თუ არა რომ გადაედოთ ეს კენჭისყრა, არ გაენწესებინეთ, ან არ მიიღოთ ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ნაჩქარევად იმ მიზეზით, რომ თურმე საჭირო იყო ეს ახლა სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის. ყველა გოშაფასებას გააკეთეთ. ოდეთ სახელმწიფო სამსახურში მდგომ მართლ პარტიაზე, რომელიც სახელმწიფოზე ფიქრობს, მაშინ თქობდა ჯობ და გადაედოთ, უნდა გადაედოთ, მაგრამ ჩვენ როცა ვაპარავთ პარტიაზე, რომელიც ხოლმე თავის თავზე ფიქრობს და არავითარ მომავალს არ თავაზობს, გარდა იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობაზე აპირებს მუდმივად ლაპარაკს და სხვა პერსპექტივას არ თქვა, ეკონომიკაზე არ ლაპარაკობენ, სიგარებეზე არ ლაპარაკობენ, არ ლაპარაკობენ დეცენტრალიზაციაზე, არაფერზე არ ლაპარაკობენ, გარდა ნაციონალურ მოძრაობისა. 8 წელია გვაშინებენ ამათ, რომელიც ხალხმა ჩააბარა ნაციონალურ მოძრაობა ისტორიას ოდესღაც 12 წელს დღეს ამას ისევ გამოადრიან თანას გვიმტკიცებენ მისი მოსამართლეები და სხვა პოზიციებში კარგაჩას როგორ დაბრუნებულიყო დიდი ხანია ნაციონალური მოძრაობა. ამ ფონზე რა თქმა უნდა ასეთი პარტიისგან სხვა სარკვსერველოდები გარდა იმისა რომ ისინი რა თქმა უნდა ამ სასამართლოს დაამტკიცებთ რომ მისინ დღეს მარიან მოსამართლეების თუშება ძევლები. ეს მოსამართლეები უფრო გამოსლები არიან თავისი თუშებას ეს უღესობებში ვიდრე დღევანდელი ქართული ოცნება. იმიტომ რომ ამ მოსამართლეობა გაიარეს უკვე ორი თუშებას ეთქოს რეჟიმი. ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი და ნაციონალური და ახლა ქართული ოცნების რეჟიმს გადია. და ამ ფონზე ბუნებრივია მათ უფრო მეტი ციან და უფრო მეტი შეულდეთ და პრაქტიკულად ძევლა დაიყვანეს. გასხვავებით ამ გავრილობის ხამისა და პროპორციული სისტემის ჩაგდებისა, რაც სპონტანური იყო და მოულოდნელი იყო და არასდროს დაუგეგმია. ამ მოსამართლეების დაბკეცება დიდი ხანია დაგეგმილია, სულთან ერთ წელზე მეტი მაინცაა და შესაბამისად რუდუნებით ნელ-ნელა მოდიან და გამოვიდნენ ფინიშზე. ეხლა უნდა დაბკეცებინათ აუცილებლად ახალ წლამდე უნდა ამტკიცონ, რათა მე გადააგორონ ახალი წელი, ძველი ახალი წელი, შობა და ასე შემდეგ და შემდეგ და თებერვალში ხალხი რომ გამოფიცდება, უკვე კარგად მომჭდარი. ანუ პატრონ, ხალხი ხარ ასაც ამბობთ რაღაცა შანტაჟს გავს, იმიტომ რომ ანუ ამ მოსამართლეებს აქვთ რაღაცა ბერკეტი ხელში, რითიც აიძულეს ხელისუფლება რომ ხარდაჭერა მიიღოთ. რომ ხარდაჭერა ხო? ანუ რისი ეშინია ამ შემთხვევაში ხელისუფლებას, რისი გამოაშკარავების, რაც ამ მოსამართლეებმა იციან? ეხლა ხოლმე შეიძლება მიმართიოთ, მაგრამ მე მგონი რომ ეშინია რომ ჩამოიშლებოდა სასამართლო სისტემა საერთოდ. როგორც ჩანს ყველაზე მყარი მდგრადი სისტემა დღეს სასამართლოში არის აი ეს ჩინჩალაკე წოდებული ჩინჩალაკის კლანი. ანუ ყველა დანარჩენი სტრუქტურები ძალიან სუსტებია, ხო? და ამ შესაბამისად ამ ფონზე ეს სისტემა ყველაზე მკაფიო, ეს კლდესავით არის, თუ შეიძლება ითქვას ამ სისტემაში. და ამიტომ გარკვეულწილად მათ მოუწია სასამართლოს გარეშე სახელმწიფო არ არსებობს. ის კი არა და ნაციონალური მოძრაობის ეს მოსამართლეები უმტკიცებდნენ მას ყველაფერს. საკაშო, ასე და მოენდო
მომებინა სულ იერაკი დაეჭა ხელში დაეხურა ყოველ მეორე ნაციონალური მოძრობის წევრი ვერ მიახსნა ვერცერთ ადამიანს ციხეში ვერ ჩასვავდა ოპონენტს თუ სასამართლოს გამტკიცებდა რაღაცა საზოგადოებაში გონია რომ თავარი პარტია ფრთხილში სახელმწიფოში სასამართლო აფთაბორდა ჩვენ დღეს მოესწარით როგორ გრძელდება ნაციონალური მოძრობის მიერ შექმნილი პაკეტი სახელმწიფო მანქანა სასამართლოს ვატნ ბატა სასამართლოს სისტემები რო შევაფასო ჩვენ საერთოდ თქვენც აღნიშნავთ რომ სასამართლო არ შეიძლება იყოს რეჟიმის მსხვერპლი იმიტომ რომ სასამართლო არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინსტიტუტი საბოლოო ჯამში ერთ-ერთი ყველაზე მეტი უფლებით აღჭურვილი ინსტიტუტია და პირიქით შეუძლია რეჟიმები იქით შეცვალოს ხოლმე გვინახავს ასეთი სასამართლოების ამცხორდა რა ქვეყა ჩვენს ქვეყანაში აი სასამართლოს ისტორია რო შევაფასო თუ ყველამ ვიცით რომ ასეთი სასამართლოა საჭირო თუ ყველამ ვიცით რომ დამოუკიდებელი დებელი უნდა იყოს სასამართლო მიუკერძოვილი რატო ერასდროს ვერ მოახერხეთ დღიდან დამოუკიდებლობის მოპოვებისა დღემდე რატო ვერ მოახერხეთ ვერაფრით აი სასამართლო სისტემაში როგორც ერთ-ერთი მთავარი პრობლემური საკითხი ჩვენი ქვეყნისთვის გარდატეხა შეგვეტანა ну это философский კითხვა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა ეს იმიტომ რომ ჩვენში ჯერ კიდე არ არსებობს პოლიტიკური კულტურა ჩვენ კი ვართ რკოთას თავისუფლები მაგრამ დამოკიდებლები არა ვართ ანუ ჯერ კიდე ქვეშინი ამ თავისუფლების რაც მოიპოვეთ 30 წელს უკვე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და ჯერ კიდე ჩემი თაობაა მე საბჭოთა კავშირში გავიზარდე და ჩამოყალიბდი როგორც პიროვნება ანუ ვინა თქვენი თაობა აკო ახალი თაობა არ მოვარ რომელიც არ არის თავისუფალი ყოველგვარი ამ მანკიერი საბჭოთა ავტორიტარული მართლობიდან მანამდე ვერ მიხვდა რა არის ნამდვილი კერძო საკუთრება რა არის ნამდვილში რა არის ნამდვილი თავისუფლება რა არის ნამდვილი სასამართლო პარლამენტი და ასე შემდეგ თავრობა და დეცენტრალიზაცია ასე ანუ თქვენ ხელში ყოფთ ჩვენ საფრთხო ჩვენ თავობამ მე იმედის იმედი მქონდა მე მგონდა რომ 90 წელიწადში შეიძლებაოდა მაგრამ არ შეიძლება და დავრჩით ამ მოსტეს 40 წლიან იმაშა ქვია გრაფიკში რომ 40 წელი მიდრარგავს მანამდე არაფერი არ მოვა ანუ ჩვენში არ არსებობს ქართველებში ნდობა სასამართლოს მიმართ ასე იყოს ფოთაშორის 1918 წლიდან 8 წლამდე იმიტომ რომ მაშინ იმპერია იყო დროს იმპერიას მაინც იმპერია სახელმწიფო იყო და სასამართლო რეფორმა ჩაატარა ჩვენ ვერ უბრუნდებით აი ამ თავისუფალ სასამართლოს კონცეფციას რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი ორგანო და ის არ ემორჩილება არავის გარდა კანონისა აი ეს განწყობა ამ კაბინეტზე ეს არ არსებობს ყოველი ხელისუფალი ხა შევრაზე რომ საბჭოთა კავშირის პოლიტიკოსი ხო ამაში პრობლემა არ არის ყველას გესმოდა მაგალ თვით ნაციონალური მოძრაობას კი ახალგაზრდები იყვნენ ვითომ და მონიტომეს რაღაც ახალ სახელმწიფო შექმნა მან მათ ვერ გაუშვეს ხელიდან სასამართლო სისტემა მათ კორუფციაზე იბრძოლეს კი ბატონო პოლიციის რეფორმა ჩაატარეს ყველაფერი გააკეთა მაგრამ სასამართლო ხელიდან არ გაუშვეს იმიტომ რომ სასამართლოთი ხდება დამტკიცება მათი პოზიციებისა ესე ხდება ახლა ამიტომ ჩემი აზრით ეს არის აი ისრაელი რო ავიღოთ ესე საკმაოდ то есть бутало სახელმწიფოა ბევრი პრობლემებია უცესოს პრობლემები არაბეთა პრობლემები მაგრამ სასამართლო დამოკიდებელი შეიძლება მოსამართლემ გაასამართლოს პრემიერ-მინისტრი იქ შეიძლება იქ პროკურორმა ეხლახანს შეიძლება ნეთანიაჰუს წინააღმდეგ სარჩელი იქ უამრავი რაღაცები ხდება რაც ნამდვილად ჩამოიტანეს უცხოეთიდან ის ებრაელებმა და შექმნეს ახალი სახელმწიფო ისრაელი ჩვენთან აი ჯერ კიდე არ დამგარა ახალი სახელმწიფო საქართველოს ჩამოყალიბება რომელიც პირველას იოლი ქვეყანაში არის სასამართლო რეფორმა. ყველაზე რთული არის სიტყვაზე განაცხადებს პროჩატარებს წლები ჭირდებოდა. სასამართლო რეფორმა ჭირდება 5-6 წელიწადზე მეტი არა. ეს 5-6 წელიწადზე 30 წელიწადზე გაიწელა, იმიტომ რომ ხელისუფალს ჭირდება სასამართლო ყავდეს მძევალი. ამასობაში ისე გაძლიერდა სასამართლო, რომ კეთილო ჩაიქტო ხელისუფალს. ბატონო ბატა, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, შეიძლება რაღაცა ის მოკლედ რო გვიპასუხოთ, საერთაშორისო გამოხმაურებაზე აუცილებლად კითხოთ, მაინტერესებს თქვენი აზრი. საერთაშორისო გამოხმაურება როგორი ექნება მოსამართლეთა უადო განწესებას ეგ მაინტერესებს მით უფრო იმ კონტექსში როცა ჩვენ ნახეთ რომ ვენეციის კომისიის თითქმის არც ერთი რეკომენდაცია არ გაითვალისწინა გარდა იმისა რომ ღია უნდა იყოფილიყო მოსამართლეებთან გასაუბრება და ჩვენ ნახეთ როგორი სკანდალური გამოდგა ამ ნაწილშიც მოსამართლეებთან გასაუბრება ხო რა როგორ შეფასებებს უნდა ველოდოთ საერთაშორისო თანამეგობრობისგან საერთაშორისო საზოგადოებისგან აი ამ დღევანდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ნეველოდები ძალიან უარყო ფჩეფასებას, მაგრამ ეს არადაგა ქართულოს ნებას. ქართულოს ნებას ეხა ჭირდება გამარჯვება. ის ჭირდება გამარჯვება არ უცით, თუ მე რა იქნება, რომ გამარჯვებენ, მე რა უნდა თქვა, ისე დაცულ მოძრობაზე ლაპარაკებენ? ან მაგრამ მათ ეხლა ამ თუ იდეა ფიქსი აზარჩი ადგენ ისეთ დღეს. მათ სახელმწიფო არ ადარდებ. მათ ადარდებ ხოდა ხოდ როგორმე გადაარჩენ ნაციონალური მოძრობა თავ დასახმარებლად. პარლამენტში ყავდეს თვითონ იყვნენ და ნაციონალური მოძრობა ეხო მეტი არ უნდა იყოს. ამიტომ წამოვიდნენ ამ მაჟორიტარულ სისტემაზე, მათ შეერულ სისტემაზე. ამიტომ ამ ფონზე მათ არაინტერესებს რა ასეთქოს თანამეგობრობა.
სულო აბსოლუტურად, იმიტომ რომ მამაზე ვიფიქრონ, მაშინ აფერ გამოვა. ისინი ჩაკეტილები არიან, მხოლოდ წინ იყურებიან, როგორ ტანკში არიან, იყურებიან ამბრაზურაში და მხოლოდ დასაცხედავენ ამბრაზურაში, თუ ამ პატარა სარკმელში იმას იმაშობიან, იმას უყურებენ. ამიტომ იქნება ძალიან კაცის შეფასება, ეს იქნება როგორც ოცა შევერნაძის თოშილება ასე თქვა, დამარცხება დაიწყო, დაიწყო საერთაშორისო თანამეგობრობის კრიტიკით, ეს დაიწყება და მე მგონი იმედია რომ მალე დასრულდება 20 წლის არჩევნებით, იმიტომ რომ მათ არამდენ რესურსები არ გააჩნიათ, არ შევერნაძის რესურსები არ გააჩნიათ. Арт საკაშოს რესურსები არ გააჩნიათ, მარტო სრული გააჩნიათ ხელმწიფოებაში ყოფნისა და სხვა არანაირი რესურსი არ გააჩნიათ, რომ ეს სრული როგორმე სახელმწიფოს დაახარჯონ და აქედან მაინც შეინარჩუნონ ძალაუფლება. სახელმწიფოს საერთო აღაფიქრობენ და ეს არ ძალიან გულდა საწყვეტი. Მადლობა ბატონო პაატა, პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და დაგემშვიდობებით ძალიან. მადლობა ბატონო პაატა. ნახოთ რისი რესურსი დარჩა. ანუ რესურსებზე საუბრობდა ბატონი პაატა ბოლოს და დავაკვირდეთ, ანუ ნახოთ რისი რესურსი დარჩა ამ შემთხვევაში. მართალ გუნც ახლა კი უნდა მოვიხმოთ ამავე თემაზე კიდევ ერთი სტუმარი, რომელიც ამ შემთხვევაში იყო სტუდიაში გეყოლება, მალხაზ ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი. მოურჩანით ბატონო მალხაზ. ეს ჩვენ ნახეთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის წინ, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორების ნაწილის შანსხადება, რომელშიც მოუწოდებდით საქართველოს ხელისუფლებას. ერთი მოწოდება იყო რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა აუცილებლად და მეორე მოწოდება იყო პოლიტპარტნიორების გათავისუფლება და პრინციპში მერე და მერე დაგისვათ კითხვებს თვითონ ამ საკითხებზე. მანამდე მაინტერესებს, აი რატო გადაწყვიტეთ ლექტორებმა, რომელთაგან ნაწილი იყო რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებთან აფილირებული, მაგრამ ნაწილი საპროფესურო საქმიანობის გარდა მე არც არ მინახავს ხოლმე და ანუ რატო გადაწყვიტეთ ლექტორებმა მსგავსი საკმაოდ ისეთი აკადემიური წრეებისთვის ხისტი განცხადების გაკეთება? პრინციპში არც დავუმალოს გიამა სალკინს, რომ უმეტესობა მათგანს, ვინც დღეს იქ განცხადების გაკეთების დროს იდგა, ქონდა რაღაცა პოლიტიკური დღის ეს რიგი თავის დროზეც და ახლაც. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ამ თემიდან დავიწყოთ, რა თქმა უნდა, გეტყვით, რასაც ფიქრობ, უბრალოდ სასამართლოზე ფიქრობდი, რომ სასამართლოზე სასაუბროდ ვიყავით, მაგრამ სასამართლოზეც აუცილებლად მოგვიყავით, მაგრამ ამ საკითხს რაც შეეხება, მე და ცოტა მოგვიანებით დაგვემართ, ამანამდე თქვენი განცხადება იყო და ჯერ თქვენს განცხადებას შევეხები. აი ამ განცხადებას რაც შეეხება, ეს იყო ჩემი კოლეგების ინიციატივა, სიმართლე გითხრათ, მე მათ შეუერთდი, ჰქონდათ ასეთი იდეა, შემოთავაზეს. ეს საზოგადოებრივმა აუწყებელმა აღნიშნა, რომ იქ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებიც იყვნენ, მათ შორის მე როგორც დავაკვირდი და ამ შემთხვევაში მე არც ერთ პარტიას არ წარმოადგენ პირადად, უბრალოდ როგორც უნივერსიტეტის პროფესორი და ამავე დროს სამართლის პროფესორი, რომელიც ასწავლი კონსტიტუციურ სამართალს, საარჩევნო სისტემებს მათ შორის. აქედან გამომდინარეც და რა თქმა უნდა, როგორც მოქალაქე, ისე როგორც საქართველოს ბევრი მოქალაქე, ყველა ორგანიზაცია, ოპოზიცია, საერთაშორისო ორგანიზაციები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ის გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტებში უნდა იყოს ამხრივ პოზიცია, უნივერსიტეტის აკადემიური წრეები უნდა გამოხატავდნენ თავიანთ მოსაზრებას და მათ შორის ჩემი აზრით უნივერსიტეტის შიგნით უნდა იყოს განხილვა ამ თემების. აი ვთქვათ, იქ სხვადასხვა კლუბები გაიხსნა, თემატურად ხდება რაღაც საკითხების განხილვა, მაგრამ აი საარჩევნო სისტემა მაგალითად ისე აკადემიურმა, აკადემიური წრის წარმომადგენლებმა რატომ არ უნდა განვიხილოთ, ან სტუდენტებთან, პროფესორებთან, ჩვენ თვითონ ამ საკითხების განხილვაც უნდა იყოს და მეორე მხრივ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს პოზიცია გამოგვეხატა ჩვენი და მეც აქედან გამომდინარე ვიყავი დღეს იქ. სანამ სასამართლოზე გადავალთ, ერთი კითხვა მინდა ისე უნივერსიტეტის ამბებზე მოვასწროთ და მე დავიზრდეთ უკვე ყველაზე აქტუალური საკითხებისკენ. უნივერსიტეტის თვითმმართველობა რამდენიმე დღის წინ გახსოვს, რომ რაღაც კონკრეტულ ღონისძიებაში ადამიანებს უყრიდა თავს, ხო, რომელიც შემდგომ აღმოჩნდა პარტიული ღონისძიება. და ჩვენ გვახსოვს მათ შორის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერისთვის ზურა ჯაფარიძისთვის დაკეტილი აუდიტორია, მაგრამ არ გვახსოვს პრემიერ-მინისტრისთვის ან თავრობის თავმჯდომარისთვის დაკეტილი აუდიტორია. რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უნივერსიტეტი ახლა არის პოლიტიკური გავლენებისგან თავისუფალი სივრცე, თუნდაც აკადემიური და თუნდაც სამოქალაქო მიმართულებით? ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, მინდა გითხრა, ძალიან რთული და მეც მაქვს პირადად გამოცდილებაც, მოიხსენებათ უნივერსიტეტში ადმინისტრაციაში მუშაობის და ზოგადად დღეს ბევრი ფაქტორია და დღეს ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ ალბათ, მაგრამ უნივერსიტეტზე პოლიტიკური გავლენა ყოველთვის იყო, არის დღეს და ალბათ რაღაც პერიოდი კიდე იქნება.
იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში უნივერსიტეტი დიდწილად დამოკიდებულია სახელმწიფოზე და პოლიტიკაზე. ანუ კანონმდებლობას რო თავი დავანებოთ, უნივერსიტეტის დაფინანსება სახელმწიფო აფინანსებს უნივერსიტეტს, უნივერსიტეტის პროცესები თქვათ იქ ახალ საერთო საცხოვრებელ სახელმწიფო აფინანსებს. ბევრ რაღაცას სახელმწიფო აკონტროლებს, აკონტროლებელი არის განათლების სამინისტრო. Da bunebrivia es mokmendebs shignit akademiur personalis da studentebis sakmianobazets, amito universiteti bolonde albat politikis gavlenisgan tavisupali ar aris, magram am shemtkhovashi chemi azrit politikaze saubari universitetchi unda iqos, ubraot sheileba rats partiu politikaze vtkvat qvelas sheileba tavisi mosazreba kondes da universitetis garet vigaz romelime partias emkhrobodes, da mkhars uchirdes, magram universitetchi politikaze zogadat saubari unda iqos chemi azrit, sarchevno politikaze magadat saubari unda iqos, ganatlebis politikaze unda isaubron unda iqos ambot batano ხას არ არის, ანუ რა დონეზეა საუბარი? ეს საუბრები რა დონეზეა ჩვენს უნივერსიტეტში მაგალითად? ჩემი დაკვირვებით, აი მაგალითად გეუბნებით საარჩევნო სისტემებზე, თუ გაგიგია თქვენ რომ არჩევნებთან დაკავშირებით ასეთი თემა აქტუალური უნივერსიტეტში ვინმე თუ განიხილა საერთოდ ეს საკითხი, ან რაიმე საჯარო ლექცია იყო, ან ვინმე ექსპერტი მოიწვიეს ოპოზიციიდანაც, პოზიციიდანაც, არასამთავრობო საერთაშორისო, ამ საკითხის განხილვა როგორ შეიძლება არ ხდებოდეს მაგალითად უნივერსიტეტში. და ჩემი დაკვირვებით კი, რა თქმა უნდა, უამრავი ღონისძიება იმართება, ბევრი კარგი რამ ასევე კეთდება, მაგრამ ეს ძირითადად სახელმწიფოს ხელისუფლების ინიცირებული პროექტებია, რომელიც უნივერსიტეტში ხდება ჩემი აზრით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთი საკითხებიც უნდა განიხილებოდეს და გავლენისაგან ალბათ რაღაც პერიოდი კიდე ვერ იქნება. ეს თვითონ უნივერსიტეტმა უნდა მოინდომოს პირველ რიგში. პრინციპში მოკლედ საკითხები ვბრუნდებით. ვერ ამოვწურავთ. ეს ამბავი ღიად, იმიტომ რომ მართლა დღეს მხოლოდ მაგ თემაზე სასაუბროთ არ მოგვიწოვიხართ. ეს თემა არის ნამდვილად საჭირო, რომ ვისაუბროთ ამაზე ბევრი. მოდით გადავიდეთ უკვე მოსამართლეების არჩევაზე. უმაღლესი ინსტანცია არის და უადოდ განამწესეს დღეს მოსამართლეები. ეს პროცესი თავიდანვე იყო რაღაცა კრიტიკის ობიექტი. აი რამდენად მნიშვნელოვანი იქნება და რამდენად ექნება გავლენა ქვეყანაში სამართლიანობაზე და აი სასამართლოზე ზოგადად, აი ამ ყველაფერს, ამ პროცესს. ამ პროცესი რა თქმა უნდა ექნება უარყოფითი გავლენა სასამართლოზე, არამხოლოდ სასამართლოზე, მთლიანად სახელმწიფოზე. ანუ დემოკრატიის არსებობა წარმოუდგენელია დამოუკიდებელი სასამართლოს გარეშე. ანუ სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის დამოუკიდებელი მიუკერძოებელი სასამართლოს გარეშე დემოკრატიული სახელმწიფო ვერ შედგება, ვერ არსებობს. და სასამართლო აუცილებელია იმისათვის, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული და ყველა ადამიანს ჰქონდეს იმის გარანტია, რომ თუ სახელმწიფო პოლიტიკური ხელისუფლება მის უფლებებში ჩაერევა, სასამართლო დაიცავს მას. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ შევხედავთ საქართველოში რაც ხდება, ეს არის ძალიან დიდი უკანგადადგმული ნაბიჯი ჩემი აზრით სასამართლოს დამოუკიდებლობის კუთხით. და აი არჩევნებზე როცა ვსაუბრობთ, პროპორციულ არჩევნებზე, ეს პირდაპირ კავშირშია სასამართლოსთან, რომ ჩემი აზრით საქართველოში აი სასამართლო ხელისუფლების პრობლემა წინა ხელისუფლების დროსაც არსებობდა და ახლაც არსებობს. მაგრამ საქართველოში ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ საქართველოში ხელისუფლებებმა ჯერჯერობით ვერ ისწავლეს ხელისუფლების გაყოფა. ანუ საქართველოში არ არის ამის ტრადიცია და ჯერჯერობით ვერ შეიქმნა, რომ ხელისუფლება მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ჯგუფს არ ეკუთვნის. აი მაგალითად პროპორციული საარჩევნო სისტემა, იმიტომ გვინდა ჩვენ, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა უზრუნველყოფს ხელისუფლების განაწილებას, დაყოფას პოლიტიკურ ჯგუფებს შორის, ზუსტად იმ პროპორციით ხელისუფლების მიღებას, რასაც ამომრჩეველი გადაწყვეტს. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს არ აგვაქვს და შესაბამისად ეს აისახება სასამართლო ხელისუფლებაზე. ამ შემთხვევაში ფაქტიურად თუ ბოლო წლებს დავაკვირდებით როგორ გამithარდა ეს მოვლენები, საქართველოს პარლამენტმა, ქართულმა ოცნებამ შეგახსენებთ, რომ საქართველოს კონსტიტუცია მიიღო მხოლოდ სამხრივად ქართულმა ოცნებამ, არც ერთი ოპოზიციური პარტია მასში არ მონაწილეობდა, არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაციების კრიტიკა, ვენეციის კომისიის, მოკლედ ეს მიიღო მხოლოდ ქართულმა ოცნებამ. ამის შემდეგ გაგრძელდა ეს პროცესი და ფაქტიურად მივიღეთ, რომ უზენაესი სასამართლოს დააკომპლექტა მხოლოდ ქართულმა ოცნებამ, ანუ მართულმა პარტიამ. და ეს, რა თქმა უნდა, აისახება ქვეყნის განვითარებაზე, იმიტომ რომ მხოლოდ მართველი პარტიის მიერ შექმნილი ეს სასამართლო დამოუკიდებელი ვერ იქნება. და ეხლა უკვე დეტალებში თუ განვიხილავთ ამ საკითხს, ჩანს, რომ
აი დღეს მაგალითად გაგაცხოთ ბოდიში დღეს მაგალითად ნიკა მელიას შეუჩერეს მანდატი მანამდე შეუჩერეს იმუნიტეტი ახლა შეუჩერეს მანდატი და ერთადერთი ადამიანი ვინც წინააღმდეგ მისცა ხმა იყო ოქრიაშვილი რომელმაც ახსნა რომ ეგება სააპელაციოს იგებს ეს ადამიანი ეს შეჩერება უკავშირდება დასამთავროს გაგაცხოთებას რომელმაც აუკრძალა ნიკა მელიას თანამდებობის დაკავება 3 წლის ვადით ხო თუ სწორად მახსოვს 3 წლის ვადით და ამას უკავშირდება გადაწყვეტილება პარლამენტის რომ მანდატი ჩამოართვეს. კახა უკრაინაში თქვა რომ ეგება სააპელაციოში იგებს ნიკა მელია და ნაჩქარევე გადაწყვეტილება. სხვა პარლამენტარებმა რატო არ დაუშვეს აზრი რომ შეიძლება ოპოზიციონერებს დეპუტატს მოეგო სასამართლოს მეორე ინსტანცია. ანუ რატო ჩქარობენ ხოლმე როცა საქმე ეხება ამგვარ სენსიტიურ საკითხებს სამართლის გადმოსახედვით. აქვე თქვათ ბარემ მალხაზ რომ ამასთან დაკავშირებით განმარტება გაკეთდა რომ თითქოს ეს გადაწყვეტილება იმით იყო ნაკარნახევი რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ითვალისწინებს მღისიერ აღსრულებას და სწორედ ამიტომ იყო დღეს აუცილებელი ამ საკითხის აღენება ნიკა მელიას მანდატის გაუქმებასთან დაკავშირებით. ანუ თქვენ სამართლებრივ ჭრილში აღვნიშნეთ რამდენად იყო ეს არგუმენტირებული საკითხი. ეს არგუმენტი კონდათ რა თქმა უნდა უმრავლესობის წარმომადგენლებს რომ მღისიერად უნდა აღსრულებული იყოს გადაწყვეტილება, თუმცა იურისტების მეორე მოსაზრებაც არსებობს რომ რადგან ეს გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში შეიძლება გასაჩივდეს და სხვადასხვა რამდენიმე ინსტანცია გაიაროს ამ გადაწყვეტილებას არსებობს ასევე სასამართლო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით აქედან გამომდინარე შესაძლებელია მიიღოს სხვა გადაწყვეტილებაც პარლამენტს და უკვე ხა არ შეეწყვიტა უფლებამოსილება ნიკა მელიასთვის მაგრამ რატო ჩქარობენ იმიტომ ჩქარობენ ალბათ რომ ეს ოპოზიციის წარმომადგენელია და ოპოზიციურ პარტიას უკავშირდება და კიდე კიდე ალბათ უნდა დავაკვირდეთ იმ მომენტსაც რომ აი როგორ მოხდა რომ დღეს ასეთი ერთცულოვანი იყო ხო საპარლამენტო უმრავლესობა როცა კონსტიტუციური ცვლილებები ჩავარდა და მათ თქვეს რომ ვერ მოახერხეს ამ კონსტიტუციური ცვლილებების ხარდაჭერა დღეს რა თქმა უნდა კონსტიტუციური ასეთი უმრავლესობა არ იყო საჭირო მაგრამ აი დღეს ფაქტიურად დიდი მობილიზება იყო და ფაქტიურად ძალა ძალა ჩვენ ქართულმა ოცნებამ გამოაჩინა რომ ეს იგი ერთი გუნდია და ყველა მხარი დაუჭირა ამ მოსამართლების არჩევას ხო ამიტომ ეს მიუთითებს იმაზე რომ არანაირი თქვა სერიოზული თქვა დაშლა ან გამოყოფა ან დაპირისპირება ეს ხელოვნურად შექმნილი პროცესი არის რომელიც საკითხების მიხედვით ისინი თამაშობენ ასე მოსამართლეების ამბავზე კიდე ერთი ძალიან საინტერესო საკითხია რომ ნებისმიერი სასამართლოს ახლა თქვენ საკონსტიტუციო სამართლის სპეციალისტი ხართ და ჩემზე უკეთაც ისიც ანუ ნებისმიერი სასამართლოს თავი ფაკულტეტი არის რომ მას მოქალაქეები უნდა ენდობოდნენ ჩვენს ქვეყანაში ხედავთ ბოლო წლების განმავლობაში თუ რაიმე კვლევა ჩატარებულა ვერსად ვერ წინავს სასამართლო ამ ნდობის მიხედვით. ამგვარი პროცესები ხო გრძელვადიან პერსპექტივაში და მოკლევადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო დააზიანებენ ამ ნდობას მოქალაქეების თვალში და საბოლოო ჯამში რატო არ ეშინიათ რომ მოქალაქეების რეაქცია იქნება კაცრი, თუ ბოლომდე ნდობის კრიზისი დაიწყება სასამართლოს შეიძლება გაცილებით უფრო კაცრი იყოს პასუხი ვიდრე ის რომ ახლა არ დაინიშნათ ხო უზენაესის მოსამართლედ ვიღაცა უვადოთ. ხო აი ამ კაცრი პასუხის რატო არ ეშინიათ, როცა სასამართლო კარგავს სამართლიანობასთან ასოცირებას. ხო მაგრამ ფაქტია რომ ხელისუფლება ეხლა ძელვადიან პერსპექტივაზე არ ფიქრობს, ხო ამ შემთხვევაში ფიქრობს ის, რომ აი მომავალი არჩევნები მოდის, ძალაუფლება როგორ შეინარჩუნოს და დავით ანხოვი ბატონ პაატა ზაქარიაშვილს რომელმაც აღნიშნა რომ ისინი ცდილობენ რომ ეს სასამართლო სისტემა შეინარჩუნონ როგორც არის ეხლა, რადგან მათ ეს ჭირდებათ, ხო ხელისუფლებას და ჭირდება იგივე საარჩევნო დავები იქნება თუ ნებისმიერი პოლიტიკური საკითხები უამრავი თემა იქნება, სადაც სასამართლო სისტემა რომელიც იქნება ხელისუფლების გავლენის ქვეშ ამ სისტემის შენარჩუნება ამ ფორმით ალბათ მიზანშეწონილია მათთვის უფრო მისაღებია და ამიტომ ძელვადიან პერსპექტივაზე როცა რო იყოს ფიქრი ამ შემთხვევაში მოსამართლებმა თქვათ ისინი ამ ასეთ კანდიდატებს არ დაამტკიცებდნენ და იქნებოდა შერჩეული ის კანდიდატები რომლებიც გამოირჩევიან თავიანთი კომპეტენტურობით, კეთილი სინდისიერებით და მაშინ შეიქმნებოდა ისეთი ამ შემთხვევაში ისეთი სასამართლო შეიქმნებოდა რომელიც სადაც ჩვენ დავინახავთ პერსპექტივას რომ სასამართლო შეიძლება უახლოეს წლებში იყოს დამოუკიდებელი და ბატონო, ახლა აი კომპეტენცია და კეთილი სინდისიერება ახსენეთ. ანუ ღია იყო ეს გასაუბრება, ძალიან ბევრი განსხვავებული შეფასება მოყვა ამ გასაუბრების მერე კანდიდატებს. თქვენი აზრით, თქვენი თვალთახედვით, ანუ პროფესიულად რა შეაფასოთ, იყვნენ საერთოდ აი ამ კანდიდატებს შორის ისეთი ადამიანები, რომლებიც რაღაც არ უნდა გადავაყოლოთ, აი იმ ადამიანებს, რომლებიც უდიპლომები არიან, არაკომპეტენტურები არიან და ასე შემდეგ. თქვენ თუ ყავთ თქვენი ფავორიტი?
შეიძლება ვთქვა რომ რამდენიმე იყო ამ მოსამართლეებში ვთქვა ეს ჩემი მხოლოდ მეც ასე ვფიქრობ და სხვა სხვებმაც აღნიშნეს რომ ამ მოსამართლეთა კანდიდატებში რამდენიმე შეიძლება ყოფილიყო ესეთი კანდიდატი რომელიც რაღაც ძირითად მოთხოვნას აკმაყოფილებდა მაგრამ ეს ძალიან მცირე ნაწილი იყო ეხა არ დაუკონკრეტდებით რა თქმა უნდა მაგრამ უმრავლესობა ამ კანდიდატების ელემენტარულ შეიძლება ითქვას აი ამ მოთხოვნებს რაც იყო ვერ აკმაყოფილებდნენ და ეს ყველა აღნიშნა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი დღეს პარლამენტმა აირჩია. ასე რომ სასამართლოს კლანზე ლაპარაკობენ ხოლმე ხშირად. ანუ დღეს ირაკლი კოვახიძემაც ეს თქვა მარჩეულ მოსამართლეებზე, რომ აი იმ კლანის სიიდანო მხოლოდ 3 თუ 4-იაო. ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონაც იყოს ესე იგი, რომ ხო თქვენ რო კლანს ეძახითო იქიდან რომ მარტო 4 გავიდაო და ეს ხო ნიშნავს, რომ სინამდვილეში დაბალანსებული შემადგენლობა ავირჩიეთ. ანუ თქვენ გესახებათ, რომ ეს შემადგენლობა არის დაბალანსებული, პროფესიული, რაღაცა თუნდაც რამდენად ხედავთ ამ მოსამართლეებში იმის გადააზრებას, რაც მათ წინახელისფლების დროს შეიძლება ჰქონდეთ არასწორად გაწოდილება მიღებული, ხო? ანუ რა იმედით, ანუ იმედობით უყურებთ ამ შემადგენლობას, რომელიც დღეს დაამტკიცა და თან დაამტკიცა მთელი ცხოვრება, ხო? ანუ კი, შეიძლება უახლოესი 30 წელი, ვთქვათ, მინიმუმ სასამართლო აი თუ ასე, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ თუ ხელისუფლება შეიცვლება, ეს მოსამართლეები არ შეიძლება რომ დარჩნენ ამ თანამდებობაზე, ალბათ მიღებული იქნება ფიქრი არის ამაზე საჭირო რა თქმა უნდა ისეთი სამართლებრივი მექანიზმი შეიქმნას რომ ეს მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში არ შეიძლება რომ დარჩნენ და ალბათ აუცილებლად შეიცვლება ეს რაღაც ცვლილებები მოხდება ისეთი რომ ეს მდგომარეობა შეიცვალოს თავარი ცვლილება დაჭირდება ნუ ბევრი ნუ საკანონმდებლო ინიციატივები დაჭირდება ალბათ საკონსტიტუციოც და ზოგადად მომზადება ამ საკითხს მაგრამ ეს ალბათ ასე არ უნდა დარჩეს და რაც შეეხება ამ სასამართლო შემადგენლობას აი ყველა აღნიშნავს რომ ეს მოსამართლეები აკმაყოფილებდნენ ვერც კეთილსინდისიერების და ვერც კომპეტენტურობის კრიტერიუმს, საერთოდ კრიტიკას ვერ უძლებდა მათი უმრავლესობის პასუხები ბევრ საკითხთან დაკავშირებით და ამიტომ ისინი როგორც ისინი ვერ წარმომიდგენია რომ ისინი თქვა დამოუკიდებელ სასამართლოს ხელშეუწყობენ თავიანთი გადაწყვეტილებებით და სასამართლოს დამოუკიდებლობა უზრუნველყოფილი იქნება ეს შეუწყვეტელი მოგონება ლევან ლორთქიფანიძეს ჩვენი ხშირი სტუმარია პოლიტოლოგი დღეს ეწერა სტატუსი რომ თუ მაინც და მაინც სურდა მე შედარებით ისეთი სიტყვები თვითონ ნეიტრალურ სიტყვებს თუ მაინც და მაინც თავისი გავლენის ქვეშ მყოფი ადამიანების დანიშნვა სურდა მოსამართლეებად ხომ შეეძლო კომპეტენტური ადამიანები მაინც ეპოვა ამისთვის და არ ეპოვა ადამიანები ვის დიპლომის ღირვასთან დაკავშირებით გვაქვს ერთზე კითხვა, ხო? ვიღაცაზე კითხვა გვაქვს, რომ წინა ხელისუფლების დროს სუდად მოიქცა, ხო? ანუ ასეთი მოსამართლეების შერჩევას სხვა კომპეტენტური ვერ იპოვა თავისი გავლენის ქვეშ რო ყავს და თან კომპეტენტურია და კითხვები არ გაჩდებოდა ამდენი? ნუ ეს ალბათ რთულია კომპეტენტური ადამიანი მე ასე წარმოვიდგენია, რომ კომპეტენტური ადამიანი კეთილსინდისიერიც არის ამავე დროს და თუ ფართოდ შევხედავთ ამ საკითხს, ანუ ასეთი ადამიანები მინიმალურ სტანდარტზე აქვს, ბოლო-ბოლო დიპლომი არიწევს კითხვებს. კი, ასეთი ადამიანები, მაგრამ ამ შემთხვევაში დიპლომის საკითხი ვისთან ასდგას, ის არის პროკურორი და მასთან სხვა საკითხები დგას, რომელიც უნდა აერჩიათ უადოდ უზენაეს სასამართლოში და აქედან გამომდინარე პერსონალურად კონკრეტული ადამიანები აირჩიეს მათ უზენაეს სასამართლოში, ამიტომ ეს ფაქტორიც იყო მნიშვნელოვანი. და ზოგადად ეს მოსამართლეები მათი ობიექტურობა და მიუკერძოებლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და ალბათ საერთაშორისო გამოხმაურებაც ექნება უარყოფითი უახლოეს დღეებში. ამასაც ნახავთ. ველოდებით საერთაშორისო გამოხმაურებას არა მარტო ამ საკითხზე, არამედ საარჩევნო სისტემაზე, მათ შორის პოლიტიკური შესაძლო პოლიტიკური პატიმრების საკითხზე. თუმცა უამრავი უარყოფითი გამოხმაურებაა, მაგრამ ჯერჯერობით ანუ ანგარის არ უწევს ხელისუფლება არც ასეთ გამოხმაურებას, არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ, როგორც ხედავთ ჯერჯერობით. დიდი მადლობა მალხაზ ნაკაშიძე, კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენთან სტუმრად. ჩვენ დავემშვიდობებით მალხაზს და დავიძრებით შემდეგი ჰეშტეგისკენ. სანამ მოდი სანამ ბოლოს აი გემრი ლუკმა გვაქვს შემონახული, მანამდე უთხრათ მაყურებლეს ბარემ ბოლომდე ის მოსამართლეები, რომლებიც დღეს უადოდ გამწესდნენ და რომელ
რომელ წლებამდე იქნებიან ისინი უადო მოსამართლები. ეს არის საინტერესო. სხვათაშორის ნაზი ჯანეზაშვილის პოსტია. ნახეთ რომელ წლამდე იქნებიან დღეს არჩეული მოსამართლები უზენაეს სასამართლოშიო. ქეთევან ცინცაძე 2053 წლამდე იქნება მოსამართლე. ალექსანდრე წულაძე 2049 წლამდე, ლევან მიქაბერიძე 2047 წლამდე, გიორგი მიქაუტაძე 2047 წლამდე, მამუკავასაძე 2046 წლამდე, შალვა თადუმაძე 2043 წლამდე, თამარ ზამბახიძე 2040 წლამდე, ვლადიმერ კაკაბაძე 2029 წლამდე, მერაბ გაბინაშვილი 2018 წლამდე, მირანდა ერემაძე 2018 წლამდე, ლალი ფაფიაშვილი 2027 წლამდე, ნინო ქადაგიძე 2014 წლამდე, მაია ვაჩაძე 2027 წლამდე, ნუგზარ ცხიტლაძე 2025 წლამდე. ამ საუბრობთ საპენსიო ასაკებითა, ხო დათვლილია? ან ციცოცხლის საშუალო ხანგრძლივობით, ხო? ნებისმიერ ვარიანტში დღეს მიიღოთ პარლამენტის გადაწყვეტილება და ადამიანები უადოდ განამწესა უმაღლესი ინსტანციის სასამართლოში, ნახოთ ამას რა გავლენა იქნება. ბატონმა მალხაზმა რაც ივარაუდა და იწინასწარმეტყველა, ესე თუ არ მოხდება, მინიმუმ 2025 წლამდე და მაქსიმუმ 2053 წლამდე გადაწყვეტენ ეს ადამიანები ჩვენი მოქალაქეების ბეც და ეხლა კი ბოლო უკვე მართლა. ბოლო ჰეშტეგი დღეს დღეს ჩვენ გუშინ გავიგეთ პრინციპში გიორგი ხომერიკი მონაწილეობდა ჩვენი გრაფიკოს მემონტაჟე თავის რადიო თავისუფლებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამწუთიანი ფილმების კონკურსში, რომლის მიზანიც იყო კორუფციაზე საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება და რაც კორუფციის პრობლემებზე ინფორმაციის მიწოდება მოქალაქეებზე. გიორგის ფილმი სამწუთიანი ანიმაცია გახდა პირველი ადგილის მფლობელი. ჩვენ დაუტოვებთ ამ ვიდეოს ჩვენს მაყურებლებს და დავიმშვიდობებით ამ ვიდეოთი ესეა გიორგის ვიდეოს, რომელიც ზუსტად 3 წუთია ქრონომეტრაჟში, ზუსტად ჩაჯდა და ზუსტად თქვა ყველა ის სათქმელი, რომელიც ჩვენც და მოქალაქეებსაც აქვთ. ვულოცავთ გიორგის გამარჯვებას, რა თქმა უნდა, ჩვენი გამარჯვებაც არის ბუნებრივია, გიორგის გამარჯვება. დაუტოვოთ ეს ვიდეო მაყურებელს და დავიმშვიდობოთ ჰეშტეგი დაბრუნდება ხვალ 7 საათზე. კარგად ბრძანდებით. ნახვამდის. Thank you.